Საბრუნდა საქართველოში რეგიონული პროექტის ეკოლოგიური კორიდორები კავკასიაში პრეზენტაცია გაიმართა. დოკუმენტი დაცულ ტერიტორიებს შორის დამაკავშირებელი ევროკორიდორების შექმნას ისახავს მისდევს. პროექტის ფარგლებში ფონდი ჩამოყალიბდება, გრანტის მოცულობა კი სამხრეთ კავკასიის რეგიონში 8 მილიონ ევროს შეადგენს. Proiectul მნიშვნელოვანია, იმით რომ მათაც უნიკალურია აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებისათვის, ეკოკორიდორების შექმნა ჩვენი ქვეყნისთვის და ზოგადად კავკასიის ეკორეგიონისთვის ძალიან მნიშვნელოვანია. სამინისტრო უჭერს ხარს და აქტიურად თანამშრომლობს ბუნებისდაცვის მსოფლიო ფონდთან, რათა მოხდეს სრულფასოვანი იმპლემენტაცია ამ პროექტის. ბუნებისდაცვის მსოფლიო ფონდი გარემოს დაცვის სამინისტროსთან და გერმანიის რეკონსტრუქციის საკრედიტო ბანკთან ერთად ახორციელებს პროექტს ეკოლოგიური კორიდორები კავკასიაში, რომელიც საქართველოში ბუნების კონსერვაციის პროცესის გაუმჯობესებას ისახავს მიზნად.